Monica Guaramias gata a visu prevaz dres uzena es sasamartlostan moitkhoven adgilze advokatebi sheikribnen iseni uertdebian mozdraobas romlis mizania Guaramias tsikhidan dakhsna mat mimartvas chven akhla pirdapir etershik tavazobt უკსრულიად უკანონოდ შესაბამისად მოძრაობა როგორც ჩვენ დავაანონსეთ ეცდება რომ მთელი საქართველოს მასშტაბით ჩართოს ყველა ის ადამიანი ამ კამპანიაში რომლისთვისაც მნიშვნელოვანია რომ არ იყოს ქვეყანაში პოლიტპატიმარი რომლისთვისაც მნიშვნელოვანია რომ არც ერთი ადამიანი უკანონოდ არ იხდიდეს პატიმრობას მოგეხსენებათ ნიკა გვარამია მედია მენეჯერთან და მედიის დამფუძნებელთან ერთად არის ასევე ადვოკატი რომელიც ახორციელებს საადვოკატო საქმიანობას და არის ადვოკატთა ასოციაციის წევრი და შესაბამისად მას სოლიდარობას უცხადებენ ადვოკატებიც და შესაბამისად დღეს უერთებიან და გააკეთებენ განცხადებას ნიკა გვარამიასთან დაკავშირებით. მე გთხოვთ თალბოტონ მარიკა. Მოგესალმებით ყველას, როგორც ვიცით, ნიკა გვარამიას საქმესთან დაკავშირებით არსებობს არაერთი კომპეტენტური ორგანიზაციის კვალიფიციური დასკვნა, რომელიც მიუთითებს ამ საქმეში პოლიტიკური მდგენელის არსებობაზე და ამ კუთხით ეს საქმე მნიშვნელოვანია ორი მიმართულებით. პირველი, რომ ადამიანი, არც ერთი ადამიანი და მათ შორის არც ნიკა გვარამია არ დაექვემდებაროს უსამართლო მსჯავრს და მეორე, რომ ეს საქმე მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაციის გზაზე. ამიტომ დღეს აღარ არის დუმილისტრო, დღეს მნიშვნელოვანია ღირებულებების მკაცრი დაცვა და ყველას მოუწოდებ ხმა ამოიღოს უსამართლობის წინააღმდეგ და რა თქმა უნდა ვფიქრობ, რომ მნიშვნელოვანია ნიკა გვარამია განთავისუფლებული იქნას უსამართლო მსჯავრისგან. Ნიკა გვარამიას საქმე არის ქრესტომათიული მაგალითი პოლიტიკური დევნის, როდესაც დამოუკიდებელი მედიის მფლობელს ასამართლებენ მხოლოდ იმის გამო, რომ ის დისკომფორტს ხელისუფლებას. ეს არის ძალიან საშიში მოვლენა, ზოგადად პოლიტიკური მოტივაციით დევნა, ვინაიდან საფრთხეს უქმნის ამ ქვეყნის ყველა აქტიურ მოქალაქეს. ვინაიდან თუ სხვადასხვა მოსაზრებებით უკანონოდ გაასამართლებენ და სასჯელს მიუსჯიან დამოუკიდებელი მედიის მფლობელს, მით უფრო დაუცველი ხდება ამ ქვეყნის თითოეული აქტიური მოქალაქე, ეს იქნება ადვოკატი თუ სხვა რომელიმე პროფესიის წარმომადგენელი. ამიტომ გვარამიას პატიმრობა დაუყოვნებლივ უნდა შეწყდეს და უნდა დასრულდეს ზოგადად პოლიტიკური დევნა საქართველოში. კი ბატონო, და ჩვენ მოუწოდებთ ყველა პროფესიის წარმომადგენლებს, აქ არიან ადამიანები, რომლებიც მრავალი წელია საადვოკატო საქმიანობას წარმატებით ახორციელებენ, ყველა პროფესიის წარმომადგენლებს მოუწოდებ, რომ შეუერთდნენ ამ მოთხოვნას, ვინაიდან ეს აბსოლუტურად ყველას ეხება და ყველამ უნდა გავაცნობიეროთ, რომ ევროპისკენ მიმავალი გზა არ გადის პოლიტპატიმრებზე და ქვეყანას არ უნდა ყავდეს არც ერთი უკანონო პატიმარი. ძალიან დიდი მადლობა.